რომლებიც არ ელოდებოდნენ. მარიკა არევაძეს ვხედავ, შეიძლება გავესაუბრები, გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვარ მარიკა. პირველ რიგში კითხავ შენც, მგონი არ ელოდებოდი ამ გადაწყვეტილებას, ხო? არავინ არ ელოდებოდა. პირველ რიგში ვულოცავ გიორგის უდანაშაულო ადამიანს, რომ როგორც იქნა თავი დააღწია უკანონო პატიმრობას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა სინდისის პატიმარზე და რეჟიმის პატიმარზე იგივე შედეგი დადგება, ანუ მალე ისინი იქნებიან განთავისუფლებულები. ის რაც ჩვენ დღეს ვიხილეთ, ეს არის გამარჯვება სწორედ იმ ბრძოლის და იმ ადამიანების ბრძოლის, რომელიც გარეთ მიდის და ქვეყნის შიგნით მიდის. ეს დამოუკიდებელი სასამართლოს გადაწყვეტილება კი არ არის, ეს არის რეჟიმის გადაწყვეტილება, რომელმაც უკან დაიხია, იმიტომ რომ დაინახა ის შეუპოვარი ბრძოლა, რაც ჩვენ გვაქვს გარეთ, რაც ადამიანებს აქვს გარეთ უკვე რამდენიმე თვეა. და აი ასე, ამ შეძახილით მსგავსად ბოლომდე, ვიბრძოლებთ ბოლომდე, რომ ყველა სინდისის პატიმარმა დატოვოს უკანონო პატიმრობა და ეს ქვეყანა განთავისუფლდეს რეჟიმისგან და დაუბრუნდეს დემოკრატიის გზას. მადლობა დიდი, გადავალთ სხვა პოლიტიკოსებს.